მეოთხე საამქროს გაზგამწმენდის მოდერნიზება გრძელდება მორიგი ეკოლოგიური პროექტი ფეროშენადროთა ქარხანაში. როგორ ავიცილოთ, თავიდან დაბანდებული თანხების დაკარგვის საშიშროება რა განცხადებას ავრცელებს საქართველოს ეროვნული ბანკი. ორიონის ბენეფიციერთა მხარდასაჭერად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების საშობაო საახალწლო სასაჩუქრე პაკეტი დღის სარეაბილიტაციო ცენტრში. ეპარქიაში საშობაო ალილოსთვის ემზადებიან ქრისტეშობის დღესასწაულის ქველმოქმედების მადლი და სოლიდარობა უპოვართა დასახმარებლად შობის მახარობლების მარშრუტი ქალაქში. ფეროშენადნობთა ქარხნის მეოთხე საამქროს გაზგამწმენდზე ახალი შემგუნდავებელი სისტემის დამონტაჟებით უბნის მოდერნიზების ძირითადი ეტაპი დასრულდა. საწარმოს დირექტორის მოადგილის ვიაჩესლავ იანაევის ინფორმაციით, პროექტის განხორციელება საშუალებას იძლევა ღუმელებიდან გამოწოვილი და ფილტრებში დაჭერილი მტვერი, რომელიც ეგრეთ წოდებულ ბუნკერში გროვდება, შემგუნდავებელ სისტემაში დამუშავებისა და მისთვის გარკვეული ფორმის მიცემის შემდეგ ნედლეულად გარდაიქმნება და საკაზმე კომპონენტის სახით ისევ ღუმელებს დაუბრუნდება. საწარმოში ხაზგასმით საუბრობენ პროექტის ეკოლოგიურ მნიშვნელობაზე. Сегодня завершён определённый этап работы по совершенствованию газоочистных сооружений 4-го. დღეს დავასრულეთ მეოთხე საამქროს გაზგამწმენდის სრულყოფისა და მასზე შემგუნდავებელი სისტემის დამონტაჟების ძირითადი ეტაპი. ამოცანა ასეთი იყო, რომ პერი, რომელიც ღუმელებიდან გამოიყოფა, ჰაერში არ გაიყოფოს. ეს დავალება შესრულებულია. ეს გაკეთდა იმისთვის, რომ ზესტაფონში იყოს სუფთა ზეცა და თვითონ საამქროში მდგომარეობა იყოს კიდე უფრო გამოსწორებული, რომ ადამიანებმა შრომის შემდეგ თავი კარგად იგრძნონ. ქარხანა ქალაქის საცხოვრებელ მასივთან ახლოს მდებარეობს და მისი მოსახლეობა კარგად ხედავს იმ ძვრებს, რაც აქ ხდება. მითხრა, რომ მე აქ 2007 წლიდან მუშაობ და ამ თვის შედეგები მართლაც შესამჩნევია. სიტუაცია კარდინალურად არის შეცვლილი. ქარხანა ამ მიმართულებით დიდ ნაბიჯებს დგამს. მომავალ წელს მუშაობა კიდე უფრო გაუმჯობესდება. Это делается на протяжении уже нескольких лет. Результат, люди должны заметить. გაზგამწმენდ უმაზე ამბობენ, რომ პროექტის რეალიზება დღის წესრიგიდან მოხსნის მტვერის ტრანსპორტირების საკითხსაც, რითაც მთლიანად მოიხსნება გარემოში მისი გაბნევის საფრთხე და ხელით შრომა გამოირიცხება. მეოთხე საამქროს გაზგამწმენდზე დამონტაჟდა ახალი შემგუნდავებელი სისტემა, რომელიც გარკვეული დროის გასვლის შემდეგ მთლიანად მოხსნის დღის წესრიგიდან უბნიდან მტვერის გატანას. მანქანის ტრანსპორტის საშუალებით ამ სისტემის შედეგად მოხდება მტვრის დაგუნდავება, მიეცემა მას სახე, რომელიც ისეთი ფორმა, რომელიც შესაძლებელი იქნება ჩაიყაროს ღუმელში და შევიდეს ხელახალ წარმოებაში, ლითონის წარმოებაში. ეს საგრძნობლად გააუმჯობესებს გარემო პირობების მდგომარეობას, რამე თუ აღარ მოხდება გატანილი ტვერით გარემოს დაბინძურება. თანამედროვე სისტემაა, პრემოს სისტემა, რომელმაც შეცვალა კონვეიერული სისტემა და ხელით შრომა მთლიანად გამორიცხულია. ახალ შემგუნდავებელ სისტემაში ამ ეტაპზე 4 ღუმელია ჩართული. მიღებული ინფორმაციით, მომავალი წლის გაზაფხულზე ანალოგიური პროექტი მეოთხე საამქროს დანარჩენი 4 ღუმელისთვის განხორციელდება. საქართველოს ეროვნული ბანკი განცხადებას ავრცელებს, რომელშიც ის მოსახლეობას თანხების ინვესტირებისას გონივრული გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდებს. მოსახლეობის ინფორმირების მიზნით საქართველოს ეროვნულმა ბანკმა არაერთხელ მოუწოდა საქართველოს მოქალაქეებს განსაკუთრებული სიმთხილითა და ყურადღებით მოჰკიდებოდნენ იმ ორგანიზაციებს,
რომლებიც საბაზროსთან შედარებით გაცილებით მაღალ საპროცენტო სარგებელს თავაზობდა კლიენტებს საკუთარი თანხის დაბანდების სანაცვლოდ. მოქალაქეთა სიფრთხილე განსაკუთრებით აუცილებელია ისეთ იურიდიულ პირებთან ურთიერთობისას, რომლებზეც არსებული კანონმდებლობით CEB-ს მხრიდან არ ვრცელდება შესაბამისი რეგულირების ჩარჩო. ასეთი შეფესები თუ კერძო კომპანიები მოქალაქეთა შეცდომაში შეყვანის განზრახვით შეიძლება ორგანიზაციის დასახელებაში იყენებდნენ ტერმინებს საფინანსო, საკრედიტო, საბროკერო ან სხვა მსგავსი, რაც არ ნიშნავს, რომ ეს შეფესე არის საფინანსო სექტორის წარმომადგენელი და მისი საქმიანობა რეგულირდება ეროვნული ბანკის მიერ. ნებისმიერი პირისუფლებაა მიიღოს გადაწყვეტილება საკუთარი სახსრების განკარგვის შესახებ, თუცა სამომავლო დაბანდებული თანხების დაკარგვის რისკის თავიდან აცილების მიზნით კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მოსახლეობას, რომ თანხების ინვესტირებისას მიიღონ მხოლოდ გონივრული და ინფორმირებული გადაწყვეტილება. ამავე დროს გასათვალისწინებელია, რომ ეროვნული ბანკის კანონმდებლობით განსაზღვრულ უფლებამოსილებას ცდილება კერძო სამართლის სუბიექტებს შორის მათ სახელშეკრულებო თავისუფლების ფარგლებში გაფორმებულ გარიგებიდან წარმოშობილ ურთიერთობაში ჩარევა, ნათქვამია ეროვნული ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. საშობაო საახალწლო სასაჩუქრე პაკეტით ეწვივნენ დღის სარეაბილიტაციო ცენტრ ორიონის ბენეფიციარებს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და დღესასწაულები მიულოცეს. სასაჩუქრე ნობაჩი სხვადასხვა დასახელების პროდუქტი და სათამაშოები იყო მოთავსებული. ზესტაფონის მუნიციპალიტეტი ტრადიციულად ყოველწლიურად ულოცავს ორიონის ბავშვებს ახალწელს, შობას და დღესაც ჩვენ მოვედით, მოუტანეთ საჩუქრები და მიულოცეთ დამდეგი შობა, უსურეთ ჯანმრთელობა, გახარება და წინსვლა და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო. პირველ რიგში მე და მიულოცო ჩვენს ქალაქს შობა ახალი წელი, უსურო ბედნიერება, წარმატება, მშვიდობიანი წელიწადი და ამავე დროს მე და ადგილობრივ ხელისუფლებას მიულოცო ეს სასიამოვნო წელი და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ თანადგომისათვის, იმ მხარდაჭერისათვის, რომელსაც ჩვენ ყოველთვის გრძნობთ. განსაკუთრებით ახალი წლის დადგომის დროს ყოველ წელს ეს ტრადიციად იქცა. ჩვენი ბავშვები სულ მოუთქმელად ელოდნენ ბატონტარიელს, იმიტომ რომ მათთვის ბატონტარიელი არის თოვლის ბაბუა, რომელსაც მოაქვს საჩუქრები, სიხარული და კარგი განწყობა. დიდი მადლობა მათ ამ თანადგომისა და სიყვარულისათვის. მიღებული ინფორმაციით, მსგავსი ტიპის სადღესასწაულო საჩუქრები ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ გადაეცემ ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია ცხოვრების მეგზურის ბენეფიციარებსაც. მარგვეთისა და უბისის ეპარქიაში ქრისტეს შობის საზეიმო აღნიშვნისთვის მზადება მიმდინარეობს. უკვე გადაწყვეტილია, რომ უდიდეს საუფლო დღესასწაულზე მეოთხე ეპარქიის საჭირთმყოფელი ღვთისმსახურთა და მრევლის დახმარებით შობის მახარობლებთან ერთად ალილოს საგალობლებით ქალაქის ქუჩებში გამოვლენ და უპოვართა დასახმარებლად ზღვენ შეაგროვებენ, რომელიც ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის შესაწირიც იქნება და ერთგვარი საჩუქარიც. ალილო არის ძალიან კეთილშობილი განზრახვა, ტრადიცია ჩამოყალიბდა უკვე ჩვენ ეპარქიაში. აქ შეგროვილი ყოველი სურსათია თუ რაიმე სხვა მატერიალური ღირებულების ნივთი გადაეცემა იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენი დახმარება ნამდვილად ესაჭიროება. საქართველოში ალილოს ტრადიცია მე-6 საუკუნეებიდან იღებს სათავეს. მისი აღნიშვნა ბოლო რამდენიმე წელია აღდგა. რაც შეეხება მარგვეთისა და უბისის ეპარქიას, აქ ალილო პირველად 2014 წელს ჩატარდა და მას შემდეგ ყოველწლიურად ეწყობა. ამჯერად ალილოზე შობის მახარობლები მეოთხედ გამოვლენ და უპოვართა სოლიდარობის მიზნით ქალაქის ცენტრალურ უბნებს შემოივლიან. მსვლელობა 12 საათისთვის ყველა საჭირო დეკორაციების გამოყენებით ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძრიდან დაიწყება. მანამდე კი ტაძრებში სადღესასწაულო ლიტურგია მოეწყობა. ქრისტეშობა საზოგადოების უმეტესობა ტაძრებში ღამისთებით მიეგებება, ნაწილი კი სახლებში ფანჯრებთან ანთებული სანთლებით, რომლის ტრადიციაც სრულიად საქართველოში კათალიკოს პატრიარქის მისი უწმიდესობის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით დამკვიდრდა. ანთებული სანთელი ოჯახში რწმენის, სვეტის ნიშანია, რითაც გამოხატავთ მაცხოვრისადმი უდიდეს მადლიერებას, მზაობას, რომ ჩვენი სახლი მზად არის ქრისტეს მისაღებად.